ჭიათურობა 2015-ის ფარგლებში პირველი კულტურულ შემოქმედებითი ღონისძიება ჭიათურელ საზოგადოებას სანდრო კავსაძის სახელობის ნომერ პირველმა სამუსიკო სკოლამ შესთავაზა. გულიდან წამოსული დაემისწრეს სხვათა გულებს. ასე ერქვა ღონისძიებას, რომელშიც სამუსიკო სკოლის კურსდამთავრებულები მონაწილეობდნენ და რომლებიც ამ ეტაპზე სწავლას თბილისში ვანო სარაჯიშვილის სახელობის კონსერვატორიასა და ნიჭიერთა 10 წლეთ შეაგრძელებენ. ეს არის პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა და რომლის მიზანიც იყო ჩვენს ქალაქში კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია და ამავე დროს ჩემი 9 წლიანი მუშაობის, როგორც ხელმძღვანელის მუშაობის მოკლე შეჯამებას. მოვიწვიეთ ჩვენი სკოლის კურსდამთავრებული სტუდენტებიც, მოსწავლეები, ნიჭიერთა წლის მოსწავლეები, კონსერვატორიის სტუდენტები, უმაღლესი მუსიკალური კოლეჯის სტუდენტები, რომლებმაც ჩვენი სკოლის დამთავრების შემდეგ სწავლა გააგრძელეს დასახელებულ სასწავლებელში და დღევანდელ დღეს ჭიათურობის დღესასწაულზე მოვიწვიეთ რათა ანგარიში ჩაებარებიათ თავიანთ ქალაქელებისთვის, თავიანთ ახლობლებისთვის და ეჩვენებიათ თავიანთი საშემსრულებლო ხელოვნება, როგორ გაიზარდე, როგორ დაიხვეწე ჩვენგან წასვლის შემდეგ. ღონისძიებაში, რომლის მიზანიც ჭიათურაში კლასიკური მუსიკის პოპულარიზაცია იყო, ახალგაზრდა პიანისტები და ვოკალისტები მონაწილეობდნენ, რომლებმაც კულტურის ცენტრის დიდი საკონცერტო დარბაზის სცენაზე ვებერის, ლისტის, შუმენის, ოთარ ტატიშვილის, არამ ხაჩატურიანის და არა მარტო მათი კომპოზიციები გააჟღერეს. ჩემს სამუსიკო კარიერა იწყება სანდრო კავსაძის სახელობის პირველი სამუსიკო სკოლიდან. 5 წელი ვსწავლობდი ქალბატონ ლალი გაფრინდაშვილის კლასში, რომლის განმავლობაში ჩვენ სხვადასხვა კონკურსებში მივიღეთ მონაწილეობა და ერთ-ერთი წარმატებული იყო თბილისის ახალგაზრდა პიანისტთა საერთაშორისო კონკურსი, სადაც ლაურეატი გავხდი, აღიღეთ მეორე პრემია და ასევე ბილანის სიმპათია. შემდეგ უკვე ჩვენ მე გავაგრძელე თბილისში ზაქარია ფერაშვილის სახელობის ნიჭიერთა 10 წლეთში სწავლა ქალბატონ ნინო ქათამაძის კლასში, პროფესორ ნინო ქათამაძის კლასში, რომელთანაც უკვე 4 წელია ვსწავლობ. რა შეეხება ჩვენ ბოლოდროინდელ წარმატებებს, ყველაზე დიდი წარმატება ამ წელს ქალაქ თურქეთის ქალაქ მარმარიში, სადაც ავიღე გრან-პრი. კონცერტზე მიწვეული იყვნენ საქართველოს მუსიკოს შემსრულებლები, კომპოზიტორები და კონსერვატორიის პროფესორ-მასწავლებლები. საპატიო სტუმართა შორის იყვნენ პიანისტი ვალერიან შიუკაშვილი და კომპოზიტორი ვაჟა აზარაშვილი. მინდა მიულოცო ჩვენს ქალაქს, ჩვენი ქალაქის მაცხოვრებლებს, ყველას თითეულ ჭიათურელს, ჩვენი ქალაქის 126 წლის იუბილეს, რომელსაც კვირეული უკვე დღეს გაიხსნა. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მართლაც კავსაძის სახელობის მუსიკალურ სკოლას ესეთი არაჩვეულებრივი გახსნისათვის, განსაკუთრებით რაც სიამაყეს ბადებს, ეს არის ყველაზე მეტად ის ძენს უბრალოდ, ეს არის რომ ჩვენს ქალაქს ესეთი უნიჭიერესი მომავალი თაობა ეძდება, ეს არის თაობა რომელიც დარწმუნებული ვარ ჩვენ ქვეყნის მომავალ ცხოვრებაში თავის სათქმელს იტყვის. ამ საღამოს დაამშვენა და გაამშვენა რა თქმა უნდა იმ ადამიანების სტუმრობა, რომლებსაც უდიდესი ღვაწლი მიუძღვით ქართული კლასიკური თუ საესტრადო მუსიკის განვითარებაში. მე ვიტყოდი კორიფეები იყვნენ ჩვენთან. წარმოდგენილი შესანიშნავია და რომელი ერთი ჩამოთვალო ყველანი დიდებული ადამიანები, ასე ლამაზად გახსნილი ჭიათურის კვირეული, იმედი მაქვს ასეთი წარმატებით გაგრძელდება მთელი კვირის განმავლობაში და კვირას კიდე ჭიათურობას აი ესეთ მაღალ ნოტაზე ვიზეიმებთ. ღონისძიების ბოლოს სცენაზე ვალერიან შიუკაშვილი ავიდა და ვიქტორ დოლიძის ოპერიდან „ქეთო და კოტე“ მის მიერ ინტერპრეტირებული ნაწარმოები შეასრულა, რასაც მაყურებლის განსაკუთრებული ტაში და ოვაცია მოყვა. მინდა მოგილოცო ჭიათურობა. ძალიან ნიჭით გადავსებული ხარეა. მე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ და ძალიან ბევრჯერ როგორც საერთაშორისო ასევე ეროვნულ და საერთაშორისო მასშტაბებით გვასახელეს. ძალიან მოხარული ვარო დღეს ვიმყოფები აქ და აი ხო იგრძნობა აურა, არაჩვეულებრივი აურა მოდიოდა და ძალიან მინდა რომ უფრო და უფრო განვითარდეს ეს ქალაქი.
მას შემდეგ რაც კონცერტის ერთ-ერთმა მონაწილემ პიანისტმა სანდრო გეგეჭკორმა დაუკრა საღამოზე მის მიერ შექმნილი მუსიკის თანხლებით პოეტ მაია ტყემალაძის ლექსი გაჟღერდა, რომელიც 13 ივნის თბილისში მომხდარ სტიქიას ეძღვნებოდა. ქალბატონმა მაიამ არაჩვეულებრივმა მიხელოვმა ვანმა და პოეტმა 13 ივნის მომხდარი ეს უბედურებისა და სტიქიის მიმართ და შექმნა შესანიშნავი ლექსი, რომელსაც მე გავუკეთე. დაუწერე სპეციალურად ამისთვის დაუწერე მუსიკა. მაქსიმალურად ვეცადე რომ ისეთი მუსიკა გამეკეთებინა რომ ამ შესანიშნავი ლექსისთვის ყოფილიყო ზუსტ სინქრონში ესე ვთქვათ და რა ვიცი მგონი გამოვიდა. კონცერტის დასასრულ სცენაზე კომპოზიტორი ვაჟა აზარაშვილი ავიდა. მან ქართველი საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი სიმღერები დინამო, წვიმს და პატარა გოგო შეასრულა. მაყურებელი კომპოზიტორთან ერთად მღეროდა. ეს არის საოცრად უდიდესი მუსიკალური ქალაქი, დიდი დავით გამრეკელის, კავსაძეების დინასტიის, ჩემი მეგობრის, სტარტო ხარაჯის ომის შვილი, ასევე წყინვალ ველნიჩერის საპრანჩი, გრამპერია რამოდენიმე აღებული. და დღეს კიდევ არ ვიცი, ნაკი მომსმენია, მაგრამ ასეთი ამდენი გრანდიოზული, ამდენი საერთაშორისო კონკურსების ლაურეატები ამ პატარა ქალაქში ახლა არ არის, ხო დიდი მილიონი. პირდაპირ არ ვიცი, საოცრად მუსიკალურები, საოცრად მაღალ დონეზე უკრავენ. ცხადია დამსახურება ქანმა ლუდა ნადირაძის დირექტორის, პედაგოგების. კლასიკური მუსიკის ზეიმი ასე უწოდა საღამოს ჭიათურელმა მაყურებელმა. სავსე ვარ ისეთი დადებითი ემოციით, აი გამოხატვაც მიჭირს. რამდენი კარგი, რამდენი აი ბაჯაღლო ოქრო ახალგაზრდა გვყავს. მიჭირს გამოვთქვა ის დადებითი ემოცია, რომელიც ალბათ თითქოს გაკვდა და ვისურვებდი ძალიან ბევრი ასეთი საღამო კონეთის და გვაჩუქონ ჭიათურებს. სანდრო კავსაძის სახელობის ნომერ პირველი სამუსიკო სკოლის ამ კონცერტით ერთგვარად შეჯამდა ლუდა ნადირაძის დირექტორობის 9 წელი და ეს იყო ანგარიში ამ წლების მანძილზე გაწეული შრომის შედეგად მიღწეული. მაყურებლის თქმით, ეს საღამო სასიამოვნო სტარტი აღმოჩნდა იმ სხვადასხვა კულტურულ შემოქმედებითი და სპორტული ღონისძიებებისთვის, რომელიც ჭიათურობის ფარგლებში განხორციელდება და 25 ოქტომბერს გრანდიოზული ღონისძიებით დასრულდება.